ჯდომა რეაქცია საქართველოს ბანკის ლანჩხუთის ოფისთან. პროგრამა კარდაკარის მონაწილემ მასზე დაკისრებული მილიარდამდე ლარის ჯარიმა გააპროტესტა. შოთა ფერცხალაიშვილმა სიმბოლურად დღეს ჯარიმიდან მხოლოდ 99 თეთრი გადაიხადა და ამით ბანკის მიერ ზეპირად გავრცელებული განცხადება გადაამოწმა. ამ განცხადების მიხედვით თითქოს ჯარიმის დაკისრება ტექნიკური ხარვეზე იყო. რამდენიმე წუთში ბანკმა 99 თეთრი ჩამოაჭრა და ჯარიმასაც შესაბამისი თანხა მოაკლო. იმ შემთხვევაში, თუ ჯარიმა არ მოიხსნება, ფერცხალაიშვილი ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბის სხვა დაზარალებულ წევრებთან ერთად მასობრივ აქციებს დაიწყებს. შეგახსენეთ, რომ საარჩევნო სიების დაზუსტების პროგრამა კარდაკარის ათეულობით მონაწილეს მილიარდამდე ლარის ჯარიმა ერიცხება. თავდაპირველად მათ ბანკმა საქალაქო სასამართლოს მოთხოვნით ანგარიშები დაუყადაღა. მოგვიანებით ყადაღა მოიხსნა, თუმცა ჯარიმები ძალაში დარჩა. დღეს შევეცოდე და ზოგიერთმა ხურდა ალბათ საშაყიროთ ან შესაწოდებლად მომცეს, რომელმაც შეადგინა 99 თეთრი, მე წავდექი და შევიტანე გამეშინჯა ჩემი ანგარიშს და მოუვიდო და 99 თეთრი ანგარიშზე დამიჯდებოდა, თუ ამ ნამათხოვარ ფულს ამართლებდა მთავრობა რაშოშია ბანკი. გამოვიდა რომ დამართვეს ეს 99 თეთრი. ეს პოლიტიკური დაკვეთა არის. ეს არის სააკაშვილის რეპრესიული აპარატის ერთ-ერთი გამოვლინება.